Mogesalme, bicesrudat chrameti saati, urept dia se drisem tavar sa informatio gamushovas studia si irma buziashvili mushaobs. Și de cartulis guvernatorma Valerian Mchetlidzem tanam de Bubadatova. Misit mitahonish nu ligadat odileba martul gundist european mchelubis cedegat meiva. Misiva informații tam haris guvernatoris movaleobas misip irveli muadgile Simon Guledanishias rulebs. Cnobistuit s Valerian Mchetlidze și de cartulis sahamzi portsmune bulis post sorieta soc derticlis od stetersmeti mai sitani gavebda. Esari jansari procesi, mevcevi gunci. Miudivar, care am fost opționat să amenim situația și care am fost martul lebit, var activuri, hardam ce de activuri, monacile, la procese sau cebi, tahte bota, rasa trebi să manzilize, dar s-a bolovat cu gușini hram, mi e bun. Emoție biseharul istremle bide tetrp erangeze gagete boli samahsorut arzare bitrescoris municipalitatis maștabitar se buscole și curstam taure butatuis bolo zari dairega. Damam taure veliclasis most au lebimat schovre bisahale dabze gades la sazeimo vitare bași amnișnes. Matit mit trevan de litres hodes va gans de stanada ca și revolirat ganur tuliam șoblur scola sedab edagoge ptantam și dobeba. Trevan de litre casa cu trebit emoții uriah mocinda damam taure veliclasis hemzo ელებისა და სკოლის ადმინისტრაციის წარმომადგენლებისთვის. Მათ მე-12 კლასელებს სკოლის დამთავრება მიულოცეს და ცხოვრების ახალ ეტაპზე წარმატებები უსურვეს. Პირველ რიგში ყველას მიულოცავს სკოლის დამთავრებას. Წარმატებულ მომავალს უსურვებ. Ძალიან კარგი განცდა, ნუ მაინც მომენატრება ძალიან სკოლა, იმიტომ რომ მთელი ბავშვობა აქ მოქვს გატარებული. Მაგრამ ყველაფერი კარგად და ყველა წარმატებული მომავალი. Სასიხარულოა, მაგრამ მომავდროულად ძალიან ეს არის. Ანუ თან გული გწყდება, რომ ამდენი წელი ესე გაატარე დრო, მეგობრები მე ბოლოს თან ისე არის ხოლმე, რომ ძირითადად ვეღარ იკრიბებიან კლასში და ერთი ეგ არის საწყენი, თან გამოცდებია ეხლა მე გამოცდებზე უფრო ნერვიულობ ადამიანი და ისე რა ვიცი, თან ცოტა სევდაც არის და სიხარულო. საქართველოში დღევანდელი დღე არის, ესე იგი სკოლის დამთავრების მთელი 12 წელი რო ისწავლეთ, აი ამ ცოდნის მიღების აღზრდის დამთავრების წელი, გადიან ბავშვები დიდ ცხოვრების გზაზე, დავულოცავ მშობლებს თავიანთ შვილებს, სულ ჯამთელები იყვნენ, მშვიდობიან ქვეყანაში ეცხოვროთ და სულ წინსვლა და წარმატება ისეთები ყოფილიყვნენ, რომ სამშობლოსა და საქართველოს გამო. Მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მეულოცავ ჩვენი სკოლის მე-12 კლასის მოსწავლეებს, რომლებმაც წარმატებით დაამთავრეს გორის მე-7 საჯარო სკოლა. Ასევე სავიოლობ შემთხვევით და მთლიანად მინდა მეულოცოს საქართველოს მასშტაბით ყველა მე-12 კლასელს, რომლებიც დღეს ბოლოჯერ გახდნენ სკოლაში და მათთვის დღეს დაერეკება ბოლოჯერ ზარი, სკოლის ზარი, უსურვო წარმატებები ჩვენი ქვეყნის სასიკეთოდ. დაზიანებული ასფალტის საფარი და ორმოულებია. ასეთია მდგომარეობა წმინდა წყლის დასახლებაში. საავტომობილო გზის იმ მონაკვეთზე, სადაც მოძრაობა საკმაოდ გადატვირთულია. მძღოლები ახალი ავტოსადგურის მიმდებარე და არსებული მოშლილი საგზაო ინფრასტრუქტურის გამო შექმნილ სირთულებზე საუბრობენ და პრობლემის გადასაჭრელად შესაბამისი სამუშაოების დროულად დაწყებას ითხოვენ. Აყრილი გზის საფარი და მოზრდილი ორმოულები გორში. Ძღოლები ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე ამორტიზებული გზის გამო შექმნილ სირთულეებზე საუბრობენ და პრობლემის გადაჭრას ითხოვენ. Მათი თქმით, გზის აღნიშნულ მონაკვეთზე გადაადგილება მანქანებს აზიანებს, რაც მათთვის დამატებით ხარჯებს უკავშირდება. ყოველდღე გვიწევა გაფუჭებული და გათახსნებული გზა, იო. გაკეთება უნდა. აზიანებს მონაკვეთზე. გაკეთება უნდა სასტრაფოთა. ხელა იმაში რომ ჩაარტყავ, ზოგჯერ მოდიხარ და ან ფიქსში ხარ ან ისა და დროულად ვერ შენიშნავ, ჩაარტყავ, სხვა რა გზა არის. ასაქცევიც არ აქვს, რა უქციო და გვერდზე გადახვირი. ამიტომ პატრონი უნდა იმას, რა ვქვია, ქალაქს. და ეს მონაკვეთი, აი ეს წმინდა წყლის ეს ავტოსადგურამდეა უგაფუჭებულია. ავტოსადგურის მიმდებარე ტერიტორიაზე ავტომანქანების გადატვირთული მოძრაობა შეინიშნება. ძღოლების ნაწილი ამბობს, რომ გზის აღნიშნულ მონაკვეთზე დღეში რამდენჯერმე უწევთ გავლა, მდგომარეობა კი განსაკუთრებით უამინდობის დროს რთულდება და ხშირად საავარიო სიტუაცია იქმნება. ძალიან ცუდი მდგომარეობა აქეთ ამ მხარეს, იგი და გააკეთებულია მეორე მხარე.
რაღაცა უნდა ეშველოს ალბათ. ყველაფერს აფუჭებს რა პრობლემა, ახლა იმ ხელა ვერ მოვარო, ჩავარდე შეიძლება მოტეხო რაღაცა. ხელები გამოდის ყმებიდან რა. მანქანა ზიანდება, ძირითადში ნაწილები ძვირია, საწვავი ძვირია, მანქანები ზოგი იამას უქცევს, ზოგი რაღაცა და მაქსიმალურ ყურადღებას მოითხოვს. თუ არ მოიყურადებით არ ვიქნებით, შეიძლება სხვა მანქანა დავაზიანოთ. Paris მუნიციპალიტეტის მერიაში ამბობენ, რომ აღნიშნული პრობლემის შესახებ ინფორმირებულები არიან და განმარტავენ, რომ დაზიანებული გზის რეაბილიტაციისთვის ტენდერი გამოცხადებულია და სამუშაოები გამარჯვებული კომპანიის გამოვლენისთანავე დაიწყება. ეხება ახალი ბაზის ტერიტორიას, ტენდერი უკვე გამოცხადებულია, დამთავრდება ტენდერი ვახოლის პერიოდში. გამარჯვებული კომპანია დაიწყებს მუშაობას. ტენდერის დასრულებიდან დაახლოებით 5 დღეს შედება ხელშეკრულების გაფორმებას, ხელშეკრულების გაფორმებიდან 3 დღეში დაიწყება სამუშაოები. ორის მუნიციპალიტეტის მასშტაბით ამორტიზებულია გზის არაერთი მონაკვეთი. მუნიციპალიტეტის მერია აღნიშნული პრობლემის გადასაჭრელად 1 მილიონამდე ლარს დახარჯავს. სოფელი აგვისტოს ომის წარუშლელი კვალით და პირობით ისაზღვრით, როგორია იმ ადამიანების ცხოვრება საოკუპაციო ზოლთან, რომელთაც მუდმივი საფრთხის მიუხედავად საკუთარი სოფელი არ დატოვეს. სოფელ ზარდიანდკარიდან გიამბობთ, რას ნიშნავს ცხოვრობდე კონფლიქტის ზონაში. ჩვენი რეპორტაჟის გმირები არიან ჩვეულებრივი ადამიანები მნიშვნელოვანი მისით. მასალა ტევ მონიტორინგის ახალი პროექტის უსახელო გმირების ფარგლებში მომზადდა. აქედან იწყება საქართველო. პატარა სოფელი ზარდიანდკარი. მუშაგები ვართ ჩვენ. აი ხი არის, აი თუ რო გაიხედა, ხო გაიხედეთ სადადგანან რუსები. ჩვენ მაგრები ვართ, ხო? აქ რო ცხოვრობთ. აი ბაღში რო ვართ, იქსევით, აი ამათაც აქ იქაგეთ ბაღი. აი იქ, აი იქ არის ხლარდი, აი იქა. ჩვენც რო წავიდეთ და დავიწიოთ თუ ქვევით, ალბათ ახამდე ჩამოვიდნენ, კი არა, მერეთამდე ჩამოვული. სოფელი არის ძალიან კარგი სოფელი. ასე მეუბნება მე ამ სოფლის გარეშე. ვერ ავძლებ. შენი დაბადების ადგილი სულ სხვა რამე ყოფილა. ეს ნათქვამი რო იყო არ მეგონა. მაგრამ რო გამოვცადე ახლა სწორი ნათქვამია. ძველი ნათქვამია. ჩიტი სადაც გაიზებენ ის ბაღდადი იქ არისო. მე აქ ბუჩკიც კი ვიცი სადრაა და როგორ არა და როც მქონი იყო საშუალება სხვაგან არ წავიდოდი. მე ახლა მაინც აქ მიჩეული ვარ ყველანაირად. ხალხთან, მეზობლებთან, იქით სოფლებში, აქეთ სოფლებში. ამიტომ ვეწავე, მე ვერ დავტოვდი მაგალითად, მე ვარიანტი არ იყო დამეტოვა. მე ვიცოდი რომ დაბრუნდებოდი და არც მეში უნდა ისე რა დაბრუნდებოდი. ერთი ბავშვი ყავს სოფელში, ველოსიპედით დადის სკოლაში. ჩაირბეს კოხტათა და ამოილბეს თავის ველოსიპედით. იმ სიშორეზე ხუჯიცაც არის სკოლა, ჩვენი სკოლა, არის შორს. მარტო მე ვარ ამ სოფელში ბავშვი. სამათაზია შვილი 9 წლის. მე 4 კლასში ვარ და მერესი საჯარო სკოლა. 9 საათზე გვეწყება სკოლა. 9-ის ნახევარზე დგები, ან 9-ის 20 წუთზე გრერა და ვიცნობ ემზადები და მე სკოლაში მივდივარ ველოდი. აი იქით ე? იქით რუსების ბაზა. ამ სახსა დიდი ისტორია აქვს. ამ ცხრა დეზმანიშვილის შვილები ზაფხულში სულ ყველა აქ მოდიოდა. და ერთად ფისვენებდით. ადგილი რო არა ყოფნიდა, პორზე ვიწექით, ზოგი აი ძალიან ის არის. უშაგოლა ძალიან მიმძიმს რა ისეთი ისინია გავლელი. მაგრამ რა უყოთ, ესეთი ბედის წერა ქონდა და დაიწვა. მე ყველაზე ძალიან გული დამწყვიტა რა ვიცი, ალბომი დამეწვა, სამი ალბომი დაიწვა. ჩემი ცხოვრებისა, ჯარისა და სკოლისა თალთალკე მქონდა ალბომი. არაფერი აღარ მაქვს ისტორია წაშილია ჩემს. თორე ყველაფერი შვება, სახსაც სიყიდი, ვეშსაც სიყიდი, ყველაფერს გააკეთე, მაგრამ ალბომი შევა. ამაზე მეტი და უნდა გააკეთოს, ომში ეს ახდება სხვა ყველაფერი. ერთი რომ ღმერთის ღმერთს მადლობა რომ არავინ არ მოგუკდა ომში, ყველა ცოცხალი ვართ. ბევრი მოგონება მაკავშირებს, კაცო, კარგი იყო. კარგი სახლი იყო და არც იმისი მოსვლა მეწყენებოდა, რა ქვია,
შინაური საიდა არც არავის დასაწოლი მქონდა რამე ეხლა რომ მოდიან ჩემი შვილები და შვილიშვილები აი გარეთ აი ერთო თახში ესე გაუშლი ხოლმე ლეიბებსა და ძირსაწვანა ადგილი რო არა მქონდა ყველაფერი მაგრამ ამის შემდეგ რავი დაგუჭეს სახლი და ყველაფერი წაიშალა რა ერთ დღეში ყველაფერი გაქრა ორი სოფელი სავსე იყო აქ ორი ეროვნების ხალხი ცხოვრობს ოსი და ქართველი ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა ერთმანეთში არანაირი ჩხუბი არანაირი კამათი მარა 2008 წელში რომ ომი დაიწყო წავიდნენ გაიყვანეს რუსებმა გაიყვანეს ეს ოსები რამოდენიმე ოჯახი არიან ახლა 4-5 ოჯახი ცხოვრობს აქ ოსები ჩვეულებრივი კავშირი გვაქვს გადიან გამოდიან ცხინვალში აქვს კავშირი ცხინვალთან მარა ურთიერთობა ძალიან კარგი გვაქვს მეგობრობთ წყალი მოდის ზევითა ვანათის წყალი და ავდივართ ხოლმე და ოსები რო გამო მოდით და ყავა დავლიოთ და ძალიან კარგად ავართ ერთმანეთში ახლა ჩვენი ოსები ზარდიან ტკარი აქ მაცხოვრებელი შერეულ ოჯახები არიან ისეთი კარგად გხვდებიან ხოლმე რო გოხდათ გვეხვეწებიან მოდით და გაგვიშლიან რავი რა შოკოლადი და რა ყავა და რა ისა ძალიან პატივსა ჩვენც ძალიან გვიყვარს ქორწილი იყო თუ ფელეხი იყო თუ რაც იყო ერთმანეთს როგორ არა პატიჟობდით მოდიონენ ჩვენც მივდიოდით ისე მინდა ჯერ არ მოვკვდე რომ შერგებული ვნახო ეს ჩვენი ისტი ეს ჩვენი მხარე ეს ჩვენი სოფლები იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ახლო ვცხოვრობთ ერთმანეთთან და აი მთელი სოფელი ვიცი ვისაც ცხოვრობს ვინ როგორ ცხოვრობს იმიტომ ურთიერთობა ჰქონდა ძალიან კარგი ერთმანეთში ხუთი წელი ხო გაქცეულები ვიყავით. გორის საბავშვო ბაღში ვიყავით, მე-12 საბავშვო ბაღში. მე შემოვიპარებოდით ხოლმე. გვაინტერესებდა ჩვენი სახლი. შემოვიდოდით იქიდან, ქვევიდან საგვა გზა და ერთხელ შემოვედი, ეს იყო ცოტა ნაცადი, დამწვარი. მეორეთი ეს და ესე, ოთხჯერ იყო ნაცადი და მოდიონენ მერე და აკრობნენ, აქ დარჩენილი ოსები. წვავდნენ სახლებს და მაინც ვიყავით ბაღებში გვეძინა, ჩალებში გვეძინა, სარაიებში გვეძინა, მაინც ვიყავით. ესეთი პატარა სოფელი რა გაუხდათ რომ ხალხს ვისაც დაზიანებული აქვს თორე ვისაც არ აქვს დაზიანებული რაზე ახსნის იმ კრიშას არა არო აი უბრალოდ აი რომ მოდიან ყველანაირად სურათებს იღებენ კარფანჯრებს იქ ეზოა თუ რაც არის და ხო შეიძლება რომ აი უბრალოდ აი რაღაცა თანხა გამოყონ ამ პატარა სოფელში სულ არის 30 სახლი არის შესაკეთებელი. ზოგს კრიშაა გამოცაცვლილი, ზოგს აი ესე ნახევრად დამწვარი ისა და არაფერ ყურადღებას არ გვაქცევენ, რეაგირება არ აქვთ არა. ერთი პატარა სოფელია ხო, აი რო ავიღოთ. აი ვინც აქ მუდმივად არ ცხოვრობთ, აი მუდმივად და 20 კომბლია მეტი კი არა. და რა ჩემი ესე 33-ია, ვთქვათ. მაგრამ აი იმ 20 კომბსა როგორ ვერ გადაუხურეს კრიშები? ხო შეიძლება 20 კომლი რა არის? გინდა 30 კომლი ვთქვათ. ეხლა ცვლილება ის არის რომ ალბათ მან თლად ეხლა ისეც ვიტყვით რომ აფერი გააკეთეს. გააკეთეს ეხლა. სარწყავი წყალები გააკეთეს, გაზი შემოიყვანეს, დასალევი წყალი გააკეთეს. განათება გააკეთეს. ნუ ახლა გააკეთეს, მაგრამ აი ეს რაც ხალხს ჭირდება უფიციალურად ხალხის ისიც ხალხისაა, მაგრამ აი ეხლა კაცო რაღაც უნდა სახლის წინ ისეთი რაღაც არაფერი გააკეთებული. აი ეხლა ავიღოთ სახლებს კრიშები აქვს დასაცველი და ანგრეული, გადაანგრეული და ვიცი, ახლა კი მიყო კომისია გაკეთება. მიხეილ სააკაშვილი უკვე მე-9 დღეა კლინიკა ვივამედში იმყოფება, მას სამედიცინო გამოკვლევები უკვე ჩაუტარდა. ოჯახი და მისი პარტია ამ ეტაპზე კვლევის შედეგების გასაჯეროებას ითხოვენ. მიხეილ სააკაშვილთან ნაციონალური მოძრაობის პოლიცსაბჭოს მდივანი კობა ნაყოფია იმყოფებოდა მან ვივამედიდან გამოსვლის შემდეგ ექს-პრეზიდენტის მდგომარეობაზე მედიასთან კომენტარი გააკეთა. მას ისე უჭერს გადაადგილება, ის ვერ ღებულობს საკვებს. თქვა დავშოთ თუნდაც დღევანდელი მაგალითით, რომ რაღაც პატარა ასე ვთქვათ საკვები მიაწოდეს, რაღაც პატარა 1-2 ღრმა შევეცადე იმეღო, მაგრამ
ვერ მივიღო, ანუ ორგანიზმი, მისი ორგანიზმი საკვებს ვერ ღებულობს. ისევე როგორც აქ პრობლემა ანალოგიურად მედიკამენტების მიღებასთან დაკავშირებით, თუმცა მკურნალობა მიმდინარეობს, როგორც თვითონ იძახის, ასევე კვლევებიც მიმდინარეობს. Მოკლედ, ერთი სიტყვით, ფაქტი არის სახეზე, რომ მას ჭირდება, რეალურად ჭირდება ასეთი ტიპის პრობლემების მოგვარების სხვა კლინიკა. Სავარაუდოდ ეს კლინიკა აუცილებლად უნდა იყოს საზღვარგარეთ. Რაც არის შესამჩნევი, არის ისევ სუსტად, აქვს სერიოზული პრობლემები ჯანმრთელობის მიმართულებით. მოგეხსენებათ, რომ მიმდინარეობს სხვადასხვა სახის სამედიცინო გამოკვლევები. ჩვენ არ გვაქვს ამ ეტაპზე პრეტენზიები სამედიცინო პერსონალის მიმართ. საბოლოო ჯამში გადაწყვეტილებას მიიღებს პოლიტიკური ხელისუფლება და არა ექიმები ან კლინიკის ხელმძღვანელობა. დავალოდებით, როგორ განვითარდება მოვლენები. საქალაქო სასამართლოში 7 ნოემბრის საქმის განხილვა 20 ივნისამდე გადაიდო. ჯანმრთელობის მდგომარეობის გათვალისწინებით სასამართლო პროცესებს კვლავ ვერ დაესწრო ბრალდებული მიხეილ სააკაშვილი, რაც პროცესის გადადების მიზეზი გახდა. სააკაშვილის პოზიციის მიხედვით, მას არ სურს, რომ საქმის არსებითი განხილვა მისი დასწრების გარეშე გაგრძელდეს. სასამართლომ ამავე საქმეზე დავით კეზერაშვილისა და ზურა ბადეიშვილის მიმართ აღკვეთის ღონისძიება შეფარდებული პატიმრობაც განიხილა და გადაწყვეტილება უცვლელად დატოვა. ვინაიდან მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო ის ვერ დაესწრო დღევანდელ სასამართლოს სხდომას, სასამართლო პროცესი გადაიდო და ჩაინიშნა 20 ივნის. მოგახსენებთ, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იმიტომ რომ არაერთხელ გვითხვამთ, რომ ამ საქმეზე მიხეილ სააკაშვილს ბრალად აქვს წარდგენილი 7 ნოემბერს განვითარებული მოვლენები. სინამდვილეში არანაირი სამართლებრივი საფუძველი ამ საქმეში უბრალოდ არ არსებობს, იმიტომ რომ 7 ნოემბერთან დაკავშირებით მიხეილ სააკაშვილმა თავის დროზე აიღო პოლიტიკური პასუხისმგებლობა, როდესაც გადადგა პრეზიდენტის თანამდებობიდან. შრომის ინსპექციის სამსახურმა 15 წლის ბიჭის სიძულებითი შრომის ფაქტი გამოავლინა და კომპანია, რომელიც მოზარდის უფლებებს არღვევდა 10,000 ლარით დააჯარიმა. არაგეგმიური შემოწმების შედეგად დადგინდა, რომ არასრულწლოვანი 5 თვის განმავლობაში მსხვილფეხა საქონლის სასაკლაოზე მუშაობდა, მას კომპანიის მფლობელი პირი კუთვნილი ფერმის საქმიანობაში დახმარებასაც სთხოვდა. უარის მიღების შემდეგ კი არასრულწლოვანს კომპანიის ხელმძღვანელმა სიტყვერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა და ანაზღაურების გარეშე სამსახურიდან გაათავისუფლა. ფოტოა სემკენ აქ, არა ადამიანურად ეპყრობოდნენ და ასევე ხელთას არ უხდიდნენ. თქვენ არ ეს ბავშვიც არასრულწლოვანი არის. კიდე ამუშავებთ. აი არა ეს ბავშვია, საქონლის პატრონია, როგორ არის? ბავშვი საქონლის პატრონია და როგორ არის? ბავშვი მუშაობდა, ვიმუშაობდა აზე არავად. არასრულწლოვანი ეხლაც არის. აქ და ვინ არის? აი პატრონი არიან საქონლისად, მაო. არც დედაიცოდა, არც მამაიცოდა, არც მე ვიცოდი, ბაბუა ვარ, არც მე ვიცოდი. სკოლის მერე სკოლის წინა როცა იხოცა მიდის ბონში მიდიოდა და ორი კაპიკი მიეცა ბავშვს ხელში და ეს ორი კაპი მიეცა. ესაც ამუშავებდა, აიძულებდა, ეთქოდა ეს გამერიც გააკეთე ყველაფერი შინე ბონში. შეღა მერე აიძულა 130 თული ამას საქონელი ყავს გარეთ ქუჩაში. ერთჯერ გააკეთა, ორჯერ გააკეთა, მე უთხრა მე არ შემიძლია ყინავსო, გარეთ ყინავს. ბავშვი ხრა ხელზე დაარტყა სახეში და დაზიანება მიიღო. მიაფურთხებდა აი უცენზურო სიტყვებით, მე ლანძღავდა, მიაფურთხებდა, რა ვიცი, ხელითაც ეხებოდა. ხელი აბრაცე ექსპერტი დასუნარს მეც ვიდა ხელნაცემი იყო. შესავლელი იქნა ადგილმდებარეობა, სადაც არასრულწლოვანი იყო დასაქმებული და დადგინდა, რომ იმის მიუხედავად, რომ თვითონ საწარმო და რეგისტრირებული იყო როგორც მძიმე მავნე საშიშპირობიან საწარმო და მასში საერთოდ არ უნდა ყოფილიყო დასაქმებული არასრულწლოვანი პირი, აღნიშნული საწარმოს პასუხისგებელი პირი აიძულებდა ძირითადი სამუშაოს, ანუ სასაკლაოს ტყასფის დამხმარის თანამდებობის დაკარგვის მუქარით აიძულებდა ამ არასრულწლოვანს მოევლო მისი პირადი კუთვნილის მსხვილფეხა საქონლისთვის, რაშიც თავისთავად არანაზღაურებას არ უხდი და არასრულწლოვანს. გამოშვებას ვიდეო კოლაჟით განვაგზობთ. უცხოეთისა და საქართველოს დღის მთავარი თემები ნახეთ დიას ეთერში.
Ruațele Bucarest și Summit izgadă scotele bisericului Alianții de Șerte Buliștate, bisericul Euroatlantic urmistra pe Bepsum Har Sucers, escanța de Bamerici, Sahamtipo Departament, Ismurcevel, Maderek, Șolem, Radio Tavi Suplebastan, excluziuri, interviu și gagata, misit Kmitinat, Osada Europa și Gasat, Euriane Vlad, Sakartolos, reforme bisgat, Arabaș, Irdeba, Macioris, Sasamarslos, Peroși, Derek, Șolem, Ganska de Bit, Sakartolo, NATO, Smichnolovani, Partneri, Orida America, Sakartolos, Tan Samhedros, Peroși, Cidrotanam, Șomlobaugs. America și Republica Sârbească au reținut ruatul Bucureștii Summit izgadat cu atelierul biserticului. Răcirea Sakartvelos a dat Ucrainei NATO scenstrapas. Sakartvelos NATO zilele partimiori am răvălit cei liadam să curbdă NATO smcardam car. Iese tătgilepși rogorit Afganetia. Sakartvelos scorpliga iro NATO zile bizgurdit. Țin zilele bucureștii car Sakartvelos euro Atlantic urmistra pe webs. Tumtac plavat saris concretul în abijebi romelit sunda gada idgas democrații sat miertcule bisacune plan. Cuca nem gata aros democrații uli reformebi. Răt mnișnelovan națiile NATO și iese rogorit eurocau și gatauri. Nebismeri procesistis. Cun șești poteva să acma od ghied gamohata. America da iseve rogor cunii partneri bi Europa și de squaga. Roța guac suhili medii stau su plebis ghia debate bistui sirtis de ahurbis gamo. Sa sa martul da mouki de blobaze. Imazerum nișmelovani sa ca un de bloac de bismeri ba om deba. Am sa kit hebze cun cartul colegiptan la paracop. America și erte bulistate bi celebia istrapis sa cartulos democratii este armate bistui. Cucerea sa cartuloși ami suzar mazari potențialia. Cartulia ține bis deputate Irakli, ca da ghișului europarlamentari Viola Pankrahmoni. Scandal de bază cum au rebarom mamatiracle cobachide supasuha ca de gisuri ambustrom gramund ma vermoit minada omis partei text debitaiz o sau barese gasen tramiracle cobachidem viola pan gramoni criminal bism parvalo bashi da adana shaula tres gramoni cobachide sam scandal de bază cum au cum au urat twitter zedat era viseudzli am ti seriosul atacma sevdiani sana xauba. Calbatonga violanda. Da, aici im textit saubari, ra textit sa sore des radicalului opoziția omis partia la paracops. Care emni s-a putut și rodesat aris critica obiectului, ce în povești sam obiectului, criticis im rebeviu art magram, rodesat critica are lobistului hasiatis, da em sa hureva. Maciori, siseti politicului, asta cu atât radicalului, muzrobe, bisharda ceras, romlis narativita, romlis mizaniaris, revoluție, bismuțoba, ta politicului partidului, romlis acum am criminalia, cea de mine. Asta ce trebuie să știi, acum da, eseti politicului partidului, da, mati poziții, lobireba, o lăutu ce da, critici s-a pus zoele, istitneba. Tu, Viola, Fan Cramoni, Arga, Keteps, Mikerzoebul, Ganshadebus, mașina, ar ce-o nimhridan ar ikneba, am ce-o trebuie să știi, am Ganshadebus, critica. Nebismieri Adamiani, Romelit, Sakartvelos, Helisuplebas, Moutsodebs, Rom, Ardasajos, criminali, da, Ardasajos, jos criminali, imito că iară roi criminali araris. Arda sa josis imitom romisaris politicosi, es chemtuis araris europuli paseulobebi da europuli ghirebulebebi. Am simartuit. Acă rogur, cațul iară rogur tcaro, iaros Cramoniro are anti-europeli. Dacă îi se arată că Coca-Cola Indra va lua ris, prodasa lui Maxima Tiltiaros, Irakli Kobachidze. Da, Tiatul lui Ian Mamacioris. Isro Irakli Kobachidze, Edzeb Sahaca, Udian Ebster, Saugros, Șetmule Bozem, Hodo Dimis Bralia, Rom Cartul Uceleba, Atit Listauze, Arax Arcepti Sakiti, Vita Ceileba, Arcepti Samul Ceulicineșe, Moițono Stalu. Eurocapșiro, Arga Mihokari, Me Arvar, Șenenairi, da Arga Mihokari, da Arga Mihocevrat. Esari, Metia Caraperi Ariki Treba. Care ria gzaunile Eurocaușiristui, Rosa Cartolos, ar surs Eurocaușiri și gazaurianiva. Am mai sacat epizodul sneba, ertihelit martalia ca gzauna formalurat ca nețhade, program meorehelit sruliat, da un dublat, da mizan mimartulat, țir sutre, sam aoega nețhade, sraime tipis perspectiva asta, ria te ugneba Eurocaușiri, arga agocari, meman ce am sleli arabar. Tradițiul putinistor, autor de legi, nu vezi gzasad gara, nu provință, da, critică, scoașul, zan, bila, da, sfinț, da, critică, în moment ce etkinat, egreve, asta în abașidze, Ianukovic, Lukashenko, Putin, stil și sari, nuteri. Da, ce-am și mere, nabijina, nuteri, slebie, schteba. O mere, ce-hardeva procesul, recurs, Ianukovic, ce-am făcut, mere, mere, coela, ca uși pare să-am coda, n-ar fi matris nuteri. Da, mocau și rebi, Arian, vin, mocau și rebi, dar ce vin, Putin, Lukashenko, da, e că halhet, coela, vin, sacartul, sacartul, dacă e bulia, sacartul, sterie, hopil, el, ce se tu, se fo, sacartul, și cu, și bă, vedeți, are trahă, bude, e cam atât, bude, mare, rude, să-ți zahir, e sacartul, mozul, anu, ce trebuie să te vie, sacartul, mozul, tau, sper să vorbim, mocau și rebi, gamodis, bune, privat, utkmelate, gre gamodis.
Cesaris, Vizina Ivanishvili's Hazi, Cesaris Kartulios Nebis Hazi, Samtu Harod, Dridan Mati Politica și Mosulisa, Matu Bralo, Tegrez Odebuli, Proda Saluri, Politicuri, Dajgup Hebebit, Romlevic Nihbata Ipares, Tavda Pirvela, Cagmaut, Epecturat, Shenirbe, Savienti, Realuri Politica. Mati Realuri Politica, Aris Isras, Ascun Hedau, Telian Televizgan Malobaši, Tarasat Zgamurceul, Epecturat Hedau, Stasavleti, Ozdautri, Teberulis Shemdek, Rodesat, Mat Rusot Ucrainis, Omši, Zalien Salsa. Poziția de aici au fost salsa, sancțiile pentru martie bitra politică, salsa, vise matke europene, amum și da, sau leti am scheda, salian gargat, ganul ce la timizgan, ratibis ganat schadzga, eteben formalura, da, garibașul, rasmuat, erzhels. Ez gan schade bebi, aris concretul, ce am ocali bebuli politicis, națiili, razgulis hopsi, imas from trenac, da, sau leti argwinda. Ivanishvilis regimi, da, sau leti se ubne barom, tkveni adgili, sa cartoloși araris, tkveni agarcucir debit, tkveni rusetis națiili vart, tkveni rusetis armomat. Genlebiuart, da, da, savleț, arcara perie, tkmis, da, arcara perie, sakmebe. Ei, saris, realurat, am gans, hadebe, bisșinarsi, am asuprat, ahmovane, psihanculukiani, hankobahidze, da, han, ninutilosan. Itzgabat Pilisis Meris programa istsavle da dasakmdi registratsia 30 maisamde gagrzeldeba programashi monatsileobis migheba Tbilisis nebismier srulzlovan mtskhovrebs khalakis meris webgvardze gantavsebuli elektronuli aplikatsiis shevsebit sheuzgia dedakhalakis meris proekti profesiuli ganatlebis khelshetsqobasa da chromis bazarze kvalifitsiuri kadrebis momzadebas isakhavs miznat. Pauza pentru tarde băculevi, culevi, șede pe cei nevoi de companie, somnul să cîrde, dar concretul e mimerul de specialiste bii. Amisem convins că tu cred zile băstu ramdeni, ademeni șede pe cîrde, botez concretul ad bazar să zgan maulu băjite, șede cu mucu cei nevoi de tergandes caz pe lismerie și, ce să vă mișcă zdasul de bici, ce programe mumza de bule da validuri a business izgauri, tânul cu ele programe mumza de ba business tânătăt gades validație, șede cu gades autorizație, da amisem cu cei nevoi de programe zgan porțiile băs. Dacă sunt cei care am avut să facă schiță programează, tu mi-ți gardă cei care colegiște, chiar tu le-ai ramut din spa colegii de decalăci și să mă mișcă zâliem de ori programa curțel de bat pilis mărștabit sau le bagașul de covor guri gata să facă zgarășe. În morgi bulis da sulta ganat le bazez da sulta gădem zade bazez cei ce gătile mocală care sunt mici tășvale ba zâlie armate bula da ai tu sunis programe bi romelis bazez ziare de vas mătchonati. Ucrainis president Volodymyr Zelensky პირველი ადგილი დაიკავა თაიმასის 2022 წლის გამოკითხვაში, სადაც მკითხველები ხმას აძლევდნენ იმ ადამიანებს, ვინც მათი აზრით უნდა მოხდეს ჟურნალისტ წლის ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანების სიაში. გამოკითხვაში მონაწილეობა სულ 3.3 მილიონმა ადამიანმა მიიღო, საიდანაც 5% პრეზიდენტ ზელენსკის 2022 წლის ყველაზე მნიშვნელოვან საჯარო ფიგურათა სახელებს. მანამდე ზელენსკიმ ჟურნალ Time-თან ინტერვიუში განაცხადა, რომ იცის, რომ მსოფლიოს გარშემო მას კონფლიქტის განმავლობაში მრავალი ადამიანი ახლო დანაკვირდება. Ucrainis Genštabis informații tu ucrainilma samkhedro ebma gasuli dghe ghamis ganmalobashi okupantebis 14 shetevis mogerieba shetzles ganadgurebulia rusi samkhedro ebis kutnili 29 erteuli samkhedro teknika mat choris 8 tanki da 6 avtomobili bolo 24 saatshi rusma samkhedro ebma tsetskhli gauxnes 50 dasakhlebul punkts Donetskisa da Luganskis rayonebshi dazianebulia 40 meti samokhalako obyekti matgan 31 sakhli mkholod Donetskis olkshi rusi samkhedro ebis mukridan tsetskhlis gaxnis shedegat daiqupa Hutim și dobiani mocalache de ecuzi de aici. Tulim gomare oba, Severodonetsk și s-a dat rusetis, da bombi și de gat gușin tormeti adamiani de aici. Ucrainii și erahebuli talebi acțelebe Harkovis gata lui Suplebas, magram Donbas se ocupante bitstiloben upro metat gazardon zetola. Icariș Giorgio Heti, hoela naeri gada cearbe bizgarași. Sastiki da surulia tu azi rog ahtat Severo Donetskis da bombo. Icert dreși da igupa tormeti adamiani, atobit da igra. Zeldeba cueni schoa calakebis da bombo sa aviațiu da saraketo dartmebit. Esararism holot sau mari mokmedebebi. Rusetis armii dartma, Chernigovis raionze, kerzot sașineri dartma, desnaze, icjerki de ucrainii. Zeldeba nangrevebis gatsmenda, peuria dahupoli, mudmivi dartmebi Odessis olkshi, Ucrainis centralur natsilshi, srulad dangreulia Donbasi, am qualapers ar aqs axsna rusetistvis. Es aris gaazrebuli mtsdeloba, moklan rat sheizdeba meti ukraineli da dangrion rat sheizdeba meti sakhli, satsarmo. Es aris is rasats mienicheba ukraineli khalkhis genotsidis kvalifikatsia, da amis gamo okupantebi tsardgebian sasamartos tsinashe. Mede khelmzvanaloba Azovstalis karkhnis territoriaze urchebit amis shesakheb ganzkhadeba legi
Diana Zovis Metauris Moatkile Sviatoslav, Palamarma Mașem de Kaketerat Rusuma Mediam Gaurcelat Snoba Misit Uet Chabare Bishesaheb, Operația Grizel de Baromlistet Alipsat Argaum Helmadlobam Telsim Soplius, Madloba Ucraina Smaharde Ceristui Sheuh David Ganets Hadab Alamarma, Shekar Senetrom Karhana Azost Alidan Ucraina Limebrzole Biskauanis Operația Summit Haya Grizel de Barusul Media Cerstrom, Karhnis Teritorii Dangamoi Panesata Shudasi Ucraina Lisam Hedro Ucraina Limhare, Arasahileps Karhnis Dangamosul Jaris Kacebis Raudeno Basta Atshadeps Rom, Azost Alidan Matigamu Pana Operației Smaholoderti Nacelia Deromistini, unde Gatsalan Rust Oepse. Dideba Ucrainas, dres omis 85 dghia. Me da khelmtsvaneloba vimqopebit Azovstalis karkhnis territoriaze. Operatsia gzeldeba, romlis detalebsats ar gavamkhel. Madloba tel msoplios, madloba Ucrainas mkhardaqeristvis. Sheukhtebit. Americii Shertebuli Statebis Senatma Ucrainistis 40 miliardi dolari s-au denobit finanțuri de ahmare bizgamo opas mharida ucira canon proiect mharida ucira otmocda exuma senatormat inamdek itzavida tertmeti tavișeik abaurma șeca senatrom. Ucrainistis 40 miliardi dolari s-au denobit ahmare bizgamo opis tronit canon deblebs. Americii Shertebuli Statebis President Joe Biden mami marta finanțuri de ahmare bizdidi nacile Ucrainistis samhedro de ahmare bizgade cemaze da iharjeba gasulpira sahnișnuli finanțuri de ahmare biz da cicare bulit esit gacema Republic. El senatoris Rand Paulis წინააღმდეგობის გამო შეყვნდა. Dres Amerikis Shertebuli Shtatebi sheasrulebs pirobas, rom Ukrainis gverdit dgas. Chven khars dauchert 40 miliardi dollaris dakhmarebis gamoqopas samkhedro, ekonomikur da humanitarul sferoshi, romlis damtkitsebats prezidentma Bidenma kvtkhova. Es aris didi motsulobis dakhmareba, romelits daagmaqopilebs ukrainelebis dit saqiroebas. Im dros rodesats isini ibrzvian gadarchenistvis, rogorc prezidentma Zelenskim mtkva ukrainelebi ibrzvian demokratiistvis. Im demokratiistvis რომელიც ასე გვიყვარს. Ეს ის ბრძოლა, რომელსაც არ და ვერ ვაქცევ ზუგს. Ამ დახმარების პაკეტის დამტკიცების შემდეგ სენატს შეუძლია უთხრას უკრაინელ ხალხს, რომ დახმარება გზაშია. Realuri, მნიშვნელოვანი დახმარება. დახმარება, რომელიც უზრუნველყოფს უკრაინელების გამარჯვებას. Britanetii Ucraina sertimteli 3 miliardi punti sterlingi samkhedro dakhmarebas gauzevs amis shesakhe Britanetis premier-ministrma Boris Johnsonma Ukrainis prezidentan Volodymyr Zelenskistan saubris shemdeg ganatsqada samkhedro dakhmarebis parglebshi Britanetii Ukrainas shormanzilze mokmed artilleriyas romels satsinaamdego raketebs da upiloto tvitmkhinavebs miatdis Johnsonma da Zelenskim asve ganikhiles globaluri ekonomikuri zarali shechcherebis gzebi romelsats Putinis mier shavitsqis portebis blokireba itsvs chven aresdros davarghvebt chvens dapirebas rom დავიცავთ ნატოს ტერიტორიის თითოეულ სანტიმეტრს. Ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ჯო ბაიდენმა ფინეთის პრეზიდენტ საული ნინისტესა და შვედეთის პრემიერ-მინისტრ მაგდალენა ანდერსონთან ერთად გამართულ ბრიფინგზე განაცხადა, დღეს მე ამაყივარ მივიღო ორი დიდი დემოკრატიის დიდი შესაძლებლობების მქონე ამერიკის შეერთებული შტატების ორი ახლო პარტნიორისგან მსოფლიო ისტორიაში ყველაზე ძლიერი თავდაცვითი ალიანსში გაწევრიანების განაცხადები და ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა შევთავაზომათ ორი ამაყი დამოუკიდებელი ქვეყანა იყო suverenul უფლებას გადაწყვეტა საკუთარი უსაფრთხოება განაცხადა ჯო ბაიდენმა. Ne va bibozet mkapiot ganvat schadorom, NATO și ahalit eurobis mireba, arcert kueganas arukmni saptres. Aratros kopila ase, NATO smizania, agresistina begdatsua, agresistina se NATO arșesus deba, da arda iopa, izgazlier deba da upro ertiani ikneba. Kueganeb maunda achuen în romisini, agma kopile ben NATO smagal standardeb, samhedo urtier tausebadobis, economicis kamjurolobis, da democratiuli angarishual debulebis kutrit. Esaris israt, șuedet mada pinet maga agetes. Dres esaris data სტურება, რომ ნატოს კარი ხიარჩება, ხია იმ ქვეყნებისთვის ევროპაში, რომლებიც იზიარებენ ღირებულებებს, სურთ და შეუძლიათ გააკეთონ ის, რაც საჭიროა ალიანსში გასაწევრიანებლად. Რუსეთის სრულმასშტაბიანი აგრესია სუვერენული და დემოკრატიული მეზობლის წინააღმდეგ იყო წყალგამყოფი მომენტი შვედეთისთვის. ჩემი მთავრობა მივიდა დასკვნამდე, რომ შვედეთის მოსახლეობის უსაფრთხოება უკეთესად იქნება დაცული ნატოს ალიანსში. ამას შვედეთის პარლამენტში დიდი მხარდაჭერა აქვს. ფინეთისა და შვედეთის გაწევრიანებით ნატოც უფრო ძლიერი იქნება. ჩვენ ვართ უსაფრთხოების უზრუნველყოფები თანამედროვე თავდაცვის საშუალებებით. ჩვენ ვართ თავისუფლების, დემოკრატიის და ადამიანის უფლებების ლიდერები. ჩვენ ახლა ვზრდით თავდაცვის ხარჯებს და შეძლების დაგვარად სწრაფად მიმაღწევთ მთლიანი შიდა პროდუქტის 2%. მოუთმენლად ველოდებით სწრაფ რატიფიკაციის პროცესს წევრი ქვეყნებისგან. ახლა დიალოგს ვაწარმოებთ ნატოს ყველა წევრთან, მათ შორის თურქეთთან, რომ გადავწყვიტოთ ნებისმიერი საკითხი.
ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ყველა მოკავშირისგან ძლიერი მხარდაჭერა გვექნება და ჩვენი წევრობის საკითხზე შეთანხმების მიღწევის შემდეგ გადაწყვეტილების რატიფიცირება სწრაფად მოხდება. ჯერა რომ ამერიკის შეერთებული შტატები შეიძლება გახდეს უკიდურესად მნიშვნელოვანი მაგალითის ხვებისთვის. ბოლო დროს თურქეთის ხელმძღვანელობამ გამოთქვა შეშფოთება ჩვენი წევრობის განაცხადთან დაკავშირებით. მინდა დღეს ამ შეშფოთებებს შევეხო. Ფინეთს ყოველთვის ჰქონდა ფართო და კარგი ორმხრივი ურთიერთობები თურქეთთან. Როგორც ნატოს მოკავშირე, ჩვენ ვიქნებით თურქეთის უსაფრთხოების ერთგულები. ისევე როგორც თურქეთი იქნება ერთგული ჩვენს უსაფრთხოებაზე. ჩვენ სერიოზულად ვუდგებით ტერორიზმს. გმობთ ტერორიზმის ყველა ფორმას. ასევე აქტიურად ვართ ჩართული მის წინააღმდეგ ბრძოლაში. ჩვენ ღია ვართ ჩვენს წევრობასთან დაკავშირებით თურქეთის ყველა შესაძლო შეშფოთების კონსტრუქციულად და ღიად განსახილველად. Ეს დისკუსია უკვე მიმდინარეობს და გაგრძელდება მომავალ დღეებშიც. Ამერიკის შეერთებული შტატები რუსეთს სურსათის იარაღად გამოყენებაში ზდებს ბრალს. ამის შესახებ განცხადება ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ანტონი ბლინკენმა გაეროს უშიშროების საბჭოს სხდომაზე გამოსვლისას გააკეთა. მისი თქმით, მსოფლიოს სასურსათო კრიზისზე პასუხისმგებლობა მოსკოვს ეკისრება, რომელიც ამ გზით უკრაინელი ხალხის სულისკვეთების გატეხვას ცდილობს. Რუსეთი ცრუ ინფორმაციას აუცილებს, როდესაც ცდილობს საერთაშორისო საზოგადოების მიერ დაწესებული სანქციები გლობალური სასურსათო კრიზისის გამომწვევ მიზეზად დაასახელოს. Სანქციებს არ დაუბლოკავთ შავი ზღვის პორტები, სადაც საკვებით სავსე გემებია გაჩერებული. Სანქციები არც უკრაინის გზებს და რკინიგზას ანადგურებს. ამას რუსეთი აკეთებს. შეწყვიტეთ შავი და აზოვის ზღვების ბლოკადა. მიეცით უფლება, რომ უკრაინიდან მომავალი ხომალდები და სატვირთოები, რომლებსაც სურსათი გადააქვთ, თავისუფლად გადაადგილდებოდნენ. ნუღარ ბლოკავთ საკვებისა და სხვა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი რესურსის უკრაინის ალყაში მოქცეული დასახლებების მოსახლეობისათვის მიწოდებას. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილი მალტელ კოლეგას შეხვდა. შეხვედრაზე მინისტრებმა ორი ქვეყნის ურთიერთობა განიხილეს. მალტის პირველმა დიპლომატმა გამოხატა საქართველოს მხარდაჭერა ევროპული მისწრაფებების და მომავლის მიმართ. კოლეგებმა ასევე განიხილეს ევროპული ინტეგრაციის პროცესში მალტის გამოცდილების გაზიარების შესაძლებლობაც. მიმოიხილეს რეგიონში არსებული უსაფრთხოების გარემო გამოწვევები. განსაკუთრებით კი ხაზი გაესვა მალტის ურყევ მხარდაჭერას საქართველოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ. საქართველოს ავიაბაზარზე საუდის არაბეთის სამეფოს დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანია Fly Ideal-ი შემოდის. ავიაკომპანიის ლაინერები საუდის არაბეთის სამი ქალაქიდან თბილისისა და ბათუმის მიმართულებით ფრენენ. კომპანია ოპერირებას მიმდინარე წლის 28 ივნისიდან იწყებს. Fly Ideal-ი კვირაში 15 რეისს შეასრულებს. მოხარული ვართ, რომ წარმატებით დავასრულოთ მოლაპარაკებები საუდის არაბეთის სახელმწიფო ავიაკომპანია Fly Ideal-თან. შედეგად მიმდინარე წლის ზაფხულის სანავიგაციო სეზონი დან ივნისის თვეში დაიწყება პირდაპირ საჰაერო მიმოსვლა საუდის არაბეთის სამი ქალაქიდან თბილისსა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში კვირაში 15 სიხშირით. მნიშვნელოვანია ეს გადაწყვეტილება განსაკუთრებით პანდემიის შემდგომ პერიოდში. ეს რა თქმა უნდა ხელშეუწყობს ჩვენი ქვეყნის ტურიზმის ინდუსტრიის კიდევ უფრო სწრაფად აღდგენას. ჩვენი კომპანია 2017 წელს დაფუძნდა და საერთაშორისო მასშტაბით იზრდება. წელს ვირჩევთ საქართველოს, რომელიც ჩვენი საერთაშორისო რეისების ერთ-ერთი მიმართულება იქნება. რეისები საქართველოს ორ ქალაქში, ბათუმსა და თბილისში შესრულდება. საქართველო ჩვენი მეგობარი ქვეყანაა და ის მნიშვნელოვანი მიმართულებაა საუდის არაბეთის ტურიზმისთვის. ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გავაფართოვოთ ჩვენი საქმიანობა თქვენს ქვეყანაში. სააგენტო აწარმოებს საქართველოში ექსპორტის სტიმულირებისა და მხარდაჭერის კუთხით საერთაშორისო სავაჭრო ცენტრის კონკურსის ფარგლებში საუკეთესო სააგენტო დასახელდა. დაჯილდოების ცერემონია, რომელიც COVID პანდემიის გამო გადაიდო და წელს ჩატარდა, განაში გაიმართა, სადაც სააგენტოს დირექტორს მიხეილ ხიდურელს ჯილდო პირადად გადაეცა აღმასრულებელი დირექტორისაგან პამელა ფოუკ ჰამილტონისაგან. რა თქმა უნდა, ჩვენთვის ეს სოფლიო აღიარება, რაც ნიშნავს ექსპორტის სააგენტოების საუკეთესო ექსპორტის სააგენტოს ტიტულს კონკრეტულ კატეგორიაში. სულ სამი კატეგორია არის ხოლმე, ყოველ ორ წელიწადში ერთხელ ტარდება. ეს არის ჩვენთვის ძალიან დიდი მოტივაცია, რომ გავაგრძელოთ ის საქმე, რომელსაც ვაკეთებთ. შევთავაზოთ ექსპორტიორებს სხვადასხვა პროგრამები, როგორიც იქნება მაგალითად გამოფენებზე დახმარების თანადაფინანსება. ეხლა უკვე ჩვენ გვაქვს ტექნიკური მხარდაჭერის პროგრამა. კონკრეტულად ეს ტიტული ჩვენ მივიღეთ ონლაინ ტრენინგების პროგრამით. იცით, რომ ჩვენ პანდემიის დროს არ შევაჩერეთ მუშაობა და შევქმენით ძალიან საინტერესო ონლაინ ტრენინგების სრული კურსი. რუსეთის მოქალაქეებმა უკრაინის დროშა ბათუმში კიდევ ერთხელ ჩამოქია. შემთხვევა სათარგმნო ბიუროში მოხდა, სადაც შენიშვნის მიცემის შემდეგ დაწესებულების თანამშრომელს ისინი ფიზიკურადაც გაუსწორდნენ. მათი აღშფოთება გამოიწვია კარებზე გაკრულმა უკრაინის დროშამ. ჩამოხიეს ეს დროშა, რას ქვია ეს, როგორ რადგინდათ საერთოდ აქ ხო და მთელი ამბავი.
Tatăl meu, tanam șumle, vara, atunci când protesti gamut, când, hei, tatăl meu, șehe, se efect, tanam șumle, ai cuenro ruse, vivarto, amitom, ce aratas, uiți pe tot, dar arată, vii, mogle, zandit, gonorze, iune, documente, mi s-a terminat, iune, măsuri, arată, cum am dat, arge, manta, biuroș. În poliție, da, n-a vedit, cuenro, vii, ce-am urt, neulia, dacă e tres, isinit, tanam șumle, vii. Justiție, ministrul Maierțlianim, ușa, obi, sangarișit, armuat, generat, ibregați, mi-am reformat, zei, sau, brorom, le-bi, ca ministrul, prioritetul, mi-am martul, le-bi, zgasat, zleire, blot, gata, da, ma, ciori, saris, inovațiuri, proiecte, mobiluri, justiție, sahli, aseme, mici, sistemuri, registrații, reforma, angarișit, sau, barișe, ho, intențiuri, da, probații, sisteme, psihicate, arebul, reforme, ministrul, mahnișnerum, am mi-am martul, le-bi, gata, zleire, da, pati, marta, da, sa, mi-am bisprogram, programe, bi, aseme, prițel, deba, pe intențiuri, da, ca se, bule, bi, sportul, honistie, bi, sahali, se, bat. Azogadoeba წარუდგინეთ იუსტიციის სამინისტროს ერთი წლის ანგარიში. Მოხარულები ვართ, რომ გვაქვს ხელშესახების შედეგები იუსტიციის სამინისტროს საქმიანობის ყველა მიმართულებით. Მინდა განსაკუთრებული მადლიერება გამოვხატო საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიმართ, რომლის ურყევი მხარდაჭერის გარეშე ასეთი ფუნდამენტური მნიშვნელობის პროექტები ვერ განხორციელდებოდა. Ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რაზეც მინისტრმა ისაუბრა, ეს არის სერვისების მიმართულება, ჩვენი მოქალაქეებისთვის სერვისების ისე მიწოდება, რომ მათ სახლიდან გაუსვლელად არაერთი მიმართულებით მიიღოს სერვისი და მობილური იუსტიციის სახლი ამ მიმართულებით არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომელიც ჩვენს მოქალაქეებს უმარტივებს სერვისებზე წვდომას. Nica Guaramia sacme de sa samarslos gamam tune beligana, ce nici de vertical și apasas politicul mamhare, ma național urmuzraubașe, arizia reben opoziția strom, Nica Guaramia în telecompania Rustavior Spinasurat, țara Limia, în amartol gunci, chemia cinetrom, im masale bisapudzel zromasat, procuratura Guaramia țina amte plop sa samarslos mier, mica bulicate scotile pe samartliania. Arătul Avno Rustavior, arătul, ca is misim directorul Rustavior, Rustavior, info, halaza ratingul lui Arhei. Încă mogem baza. Ești arăt sistemul samartelui de gajad. Ești arăt cărțul samartelui de dava teoriul. Dar ce se va mișca? Amaze seriosul de sau bari de imazero. Turme nici aguaramia. Echlat. Imitom se cicheșilor. Mancana arăt sorat. Camoi chena. Dami seriosul de. Câte bari? Adamia ne bise urat scopa. Aguaramia s-a blocat. Gajnia. Upleva masileva. Cavidne. Gasaci. Vom cerzem. Vom șendec. Strasburg. Sa samartelui este gajad. Scotileva. Nahat, sfatul, bisasamat, am șant, hoși, ragadat, potilebas, migat, gaivlistoare, expertiza, se zgadat, potileba, rovenit, mire, bulikna, sahartolos, sasamartolos, mir. Sasamartolos, gadat, potileba, politico sebi, monitoring, sarutole. Es, ce nu s-a neagat. Intele companii s-a gătit de caușire, bit, s-a dat mașin, matoni, guaramie, zande, buda, hemzvaneli, s-a teșorit cu sasamartol, s-a urat la obiectura din Icinia, cartul, mața, julebis, gadat, potileba, romilitat. Patoni Guaramia da misi mumkrebi, arian khilebulebi am companiis zartsvashi. Scolopsi Bolozari da irekeba, scola dam taurebulebs premieri ulocas da tsvorobis akhali etapze tsarmatebebs usurobs. Minda qvela mitsodet rom sakartvelos mtauroba qvela pirs aketebs imisatvis rom khondet qvela shesadzlebloba gamoiqenat tveni individualuri resursebi miigot ganatleba gaxdet konkurenturan ariani svadasva sferos profesionalebi da emsakhurot chvens kveqanas tsers premieri. Ani საერთაშორისო კინოფესტივალი გრძელდება ფრანგულ რივიერაზე ჯოზეფ კოსინსკის ფილმის საუკეთესო მსროლელი მევერიკის ჩვენება ნამდვილ დღესასწაულად იქცა განსაკუთრებული დახვედრა მოუწყეს კინოსურათში მთავარი როლის შემსრულებელ ტომ კრუსსაც ამავე დღეს უჩვენეს პირველი საკონკურსო ფილმი რუსეთიდან დევნილი რეჟისორის კირილ სერებრინკოვის ჩეხოვის ცოლი Istoriul cultural tradițiebtan შეუსაბამო გვარის შეცვლის უფლების შესახებ აღნიშნულ კანონპროექტთან დაკავშირებით პარლამენტის თავმჯდომარემ პოლნიში მოსახლეობასთან შეხვედრა გამართა კანონპროექტი ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებისთვის ავთენტიკური გვარის მინიჭების ეფექტიანი მექანიზმის შექმნას ითვალისწინებს. Როგორც შეხვედრაზე აღნიშნა საქართველოში მცხოვრები ზოგიერთი ეთნიკური ჯგუფის წარმომადგენელთა გვარი რუსეთის მმართველობის პერიოდში ხელოვნურად შეექმნა კანონპროექტის მიღების შედეგად ფორმირებული იქნება გვარის შეცვლის დეტალ realizabili procedura, შედეგად კი განაცხადებელი სერვისის მიღება შესაბამის სახელმწიფო დაწესებულებაში შეძლებს. Ამიტომ ეს საკითხი განიხილა აქცია კანონპროექტად, რომელიც მალე იქნება მიღებული და შესაბამისად ექნება შესაძლებლობა ჩვენი ქვეყნის იმ მოქალაქეებს, რომლებიც მიეკუთვნებიან სხვადასხვა ეთნიკურ ჯგუფს და რომლებსაც რუსეთის იმპერიის დროს ასიმილაციის პროცესში მათი გვარები გვარებზე ასე ვთქვათ შედგენილი იქნა რუსული ფორმით და დაბოლოებებით ექნება შესაძლებლობა რომ
agat ginon ist tradițiul polmar, omelit am etnicuri grupistui sari supro tamahasie tebele. Calkeuli etnicuri grupistui sarmo madgenel tatuis mati istoriul culturului tradiție bis șesabamisi guarebis agdgenis șesadle bluba situalistinim. Se scanonita e sari salzed mișnolovani țingadat mulina bici sai misotrom. Adamian Epsromel s-a cesat că am drum de azi, uheptat condet marti, uide că mediti mecanismi. Este canoni. Gargoyle-ul a găhlat Sakartvelos parlamentis pasuhi, ce ne mokalakebis inițiativaze, mat surulze, romicemudat, șezdovluba, taebrunebudat, istoriul liguarebic, șezdovlebit, gamartivebuli procedurebit, ratma unda. Să comitetul gândului să bolodiam și dacă uitam canos. Trandul de prezentare, canon proiectist, talem nișnalovania, vine aici analiz mimartuli pirda pir discriminării sau mobraze romelit. Titoaule etnicuri umtre sau bistoare dominante etnicuri grupe bistuis nișnalovania. Setica a dat hoții mai si, ci un seter și mi-o șabat am de dagem și dobebit, și dobien lucru metrebski surveb trebuie.